სერბეთში დღესდღეობით ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საპროტესტო აქციები მიმდინარეობს და თუ კი დავაკვირდებით იმას, თუ როგორ ვითარდება პროცესი, რომ ყველაფერი თავდაპირველად მხოლოდ სტუდენტური პროტესტით დაიწყო და დღეს ქუჩაში დგას ყველა პროფესიის, ყველა ასაკის ადამიანი, შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინები პოზიტიურია. ყოველ შემთხვევაში ინტერვიუები, რომელიც არის სერბეთში აქციაზე ჩაწერილი, ნამდვილად გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ ეს ხალხი გაჩერებას და დანებებას არ აპირებს. ძალიან შთამბეჭდავი კადრები ვრცელდება სხვადასხვა საერთაშორისო მედიის მხრიდან გადაღებული, რომლებიც წერენ, რომ 100,000-ობით მომიტინგე დგას ქუჩაში და კორუმპირებული ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძვის, რადგან ისინი არაერთგზის არიან ხილებული კორუფციულ მმართველობაში, რეპრესიებში, მათ შორის მედიის წინააღმდეგ. ხალხს ყველაფერი ყელში ამოვიდა და აპირებენ, რომ ბოლომდე ეს ბრძოლა გააგრძელონ, მიუხედავად იმ რეპრესიებისა, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლება ამ ადამიანებს უწყობს. ჩვენ ასევე ვნახეთ კადრები, რომ ბაიკერები და ტრაქტორის მძღოლები, ფერმერები მივიდნენ აქციაზე. ძალიან მასშტაბური მსვლელობები ეწყობა ყოველდღიურად და ერთი რამ არის აღსანიშნავი აუცილებლად, რომ ეს პროტესტი უკვე მეოთხე თვეა მიმდინარეობს და მხოლოდ შეიძლება ითქვას, რომ ხალხის რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საზოგადოება გათავისუფლდება ერთხელ და საბოლოოდ, რადგან უკვე ათეულობით წელია ჩვენ ტყუილში, დანაშაულში, კორუფციაში და უსამართლობაში გვიწევს ცხოვრება. ქვეყანაში სისტემა ჩამოშლილია, ხალხის უფლებები შელახულია. იმედი მაქვს, რომ ეს მოცემულობა დღევანდელი დღის შემდეგ შეიცვლება. მინდა რეჟიმი შეიცვალოს, მაგრამ ვფიქრობ, ამას გრძელვადიანი პროტესტი სჭირდება. რთული მისაღწევია, მაგრამ დღეს ვაჩვენებ რეალურად, რამდენი ადამიანია იმ პროცესების წინააღმდეგ, რაც ქვეყანაში ხდება. ჩვენ გვჭირდება ქვეყანა, სადაც არ იქნება კორუფცია, ტყუილები, ზეწოლა, მედიაზე დევნა. ასეთი მომავალი გვინდა ქვეყნისთვის. რა იქნება, ამას ვნახავთ. ჩვენ ვიკრიბებით ქუჩაში, რათა დავაფიქსიროთ საკუთარი პოზიცია დიქტატორული მმართველობის, ანარქიის და კორუფციის წინააღმდეგ. იმედი გვაქვს, ეს შეკრებები მოგვიტანს მშვიდობას ქვეყანაში. ფიქრობ, რომ ამ მასშტაბური პროტესტის შემდეგ ხალხი უკეთ გაიგებს რეალურად რა ხდება ქვეყანაში. ვიმედოვნებ, რომ პროტესტი შედეგიანი იქნება და ნორმალურ ცხოვრებას დავუბრუნდებით. ჩვენ ველოდებით, რომ ხელისუფლება პასუხს აგებს იმაზე, რაც ნოვი სადში მოხდა, რადგან მომხდარი პირდაპირ კავშირშია სახელმწიფო ორგანოების უპასუხისმგებლობასთან. რეჟიმი და პროსახელისუფლებო პროპაგანდისტული მედია აქციის მონაწილეებზე ზეწოლას ზრდის. ძალადობით ცდილობენ დაუპირისპირდნენ ახალგაზრდების, სტუდენტების მშვიდობიან პროტესტს. ფიქრობ, ეს მცდელობა რეჟიმისთვის უკუ შედეგის მომტანი იქნება. მშვიდობიანი მსვლელობა მოვაწყეთ, შეკრება ყველანაირი დაპირისპირების და პროვოკაციის გარეშე. წლების განმავლობაში ვხედავდით ჩვენ ამ ხელისუფლების ძალადობას ხალხზე. ჩვენი დიდი ნაწილი ის ხალხია, ვინც ამ დრომდე დუმდა, მაგრამ ახლა გაჩუმების დრო აღარ არის. სერბეთში საპროტესტო აქციები მას შემდეგ დაიწყო, რაც ერთ-ერთი სარკინიგზო სადგურის შენობა ჩამოინგრა. აღნიშნული შენობა იყო რეაბილიტირებული, თუმცა ხალხმა აღმოაჩინა, რომ კორუფციის გამო არასჯეროვნად იყო შესრულებული აღნიშნული სამუშაოები. ამ გრევას მოყვა ადამიანების გარდაცვალება, 15-მდე ადამიანი დაიღუპა ნანგრევებში, მათ შორის ბავშვები. სწორედ აქედან მოყოლებული დაიწყო ძალიან მასშტაბური პროტესტი სერბეთში. თავდაპირველად სტუდენტები გამოვიდნენ ქუჩაში, დღეს კი ყველა ასაკის და ყველა პროფესიის ადამიანი ითხოვს, რომ კორუმპირებული ხელისუფლებიდან წავიდეს.